ძვირფასო საზოგადოება, მოგესალმებით. ქალბატონებო და ბატონებო, დიდი მადლობა მობრძანებისათვის დღეს. ჩვენთან დღეს რიგით თუ არ ვცდები მეცხრე ან მეათე მრგვალი მაგიდა. მე ვხედავ ბევრ მონაწილეს, რომლებიც სხვა მრგვალ მაგიდებს ესწრებოდნენ. იცით ტრადიცია, ჩვენ დავამკვიდრეთ ასეთი, უგერ შაშანგლიდან მოყოლებული, რომ ყველა საჭირო საკითხზე ან იმ საკითხებზე, რომელიც ძალიან აინტერესებს საზოგადოებას, ჩვენ ვიწვევთ ხოლმე მრგვალ მაგიდას, მას მედია ჩვენს მეგობრებს და ვიხილავთ ყველაფერს ერთად, რომ საზოგადოებისთვის კითხვის ნიშანი არ უნდა დარჩეს პასუხი გაუცემელი. ოღონდ ყველაზე მთავარი, რაც მიგვაჩნია მე პირადად, რომ ჩვენ რასაც მივახციეთ, ეს არის, რომ ჩვენ აქ შევქმენით მშვიდი სადისკუსიო სივრცე, სადაც ჩვენ აზრთა სხვადასხვაობიდან გამოგვაქვს ერთი აზრი და უსმენთ მოწინააღმდეგე აზრს და ეს არის, ფიქრობთ, რომ ჩვენი მიღწევა. დღევანდელი თემა, მოგეხსენებათ უკვე თქვენ კარგად, ეს არის ახალციხის რაბათის კომპლექსი, ისტორიული არქიტექტურის მეტამორფოზა. ასე დასათაურდა. ჩვენ აქ საუბრობთ თავისთავად პლუსებზეც და მინუსებზეც და ყველას აქვს აზრის გამოთქმის საშუალება. მთავარია, რომ ყველა იყოს მონაწილე იმ პროცესის, რომელსაც ჰქვია აღმშენებლობა საქართველოსი და არავინ არ დარჩეს ამ პროცესს მიღმა. რაბათი ეს არ არის არც ერთი ადამიანის, ადამიანთა ჯგუფის საკუთრება, ეს თითოეული ჩვენთაგანის საკუთრება, საქართველოს თითოეული მოქალაქის, და დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი მრგვალი მაგიდა ჩატარდება ისევე იმ სულისკვეთებით, როგორც სხვა მრგვალი მაგიდები. ამიტომ კიდევ ერთხელ მობრძანებისათვის